2008 წელს, როდესაც ყველაზე რთული მდგომარეობა იყო საქართველოში, გადავწყვიტე დასახული მიზნების განხორციელება. ძალიან რთულია, როდესაც გაქვს მიზნები, მაგრამ განხორციელება სჭირდება კიდე უფრო დიდი ფინანსები. Სწორედ ამ დროს, ყველაზე რთულ მდგომარეობაში, ჩვენი მეგობრული პარტნიორი ფინანსებში აღმოჩნდა VTB ბანკი. დავასაქმეთ 25 თანამშრომელი. VTB ბანკის დახმარებით თანდათან ჩვენი ბიზნესი გაიზარდა. 2015 წლიდან ისევ VTB ბანკის დახმარებით მოხდა პარტნიორობა ესპანურ ბრენდთან ტაესთან, სადაც დღემდე ხორციელდება თანამშრომლობა. დიდი თანხები იყო საჭირო და მეგობრული თანამშრომლობით VTB ბანკთან ჩვენ ეს შევძელით. ქალაქისთვის საინტერესო იყო, მამაკაცებისთვის შეგვექმნა მყუდრო საინტერესო გარემო და ისევ ბანკის დახმარებით გავხსენით Gentleman Club-ი. აქაც დაასაქმდა დაახლოებით 12 თანამშრომელი. დღესდღეობით ჩვენი ბიზნესი მიიწევს ისევ წინ. სამომავლოდ გვაქვს ძალიან დიდი გეგმები, ამბიციები და გრძნობთ, რომ ისევ VTB ბანკი ჩვენს გვერდით იქნება. Thank you.